ირაკლი ცირეკიძის ოლიმპიადის მიღმა დატოვებას მისი მეგობრების სპორტსმენების პოლიტიკური ნიშნით შევიწროებას უკავშირებენ. ოფიციალური ინფორმაციით ცირეკიძემ თავად განაცხადა მონაწილეობაზე უარი და მიზეზად ფსიქოლოგიურ მოუმზადებლობა დაასახელა. თუმცა სპორტსმენის მეგობრების ინფორმაციით ოლიმპიური ჩემპიონი ლონდონში გასამგზავრებლად სერიოზულად ემზადებოდა. თავად ირაკლი ცირეკიძეს ამ თემაზე საუბარი არ სურს. ოლიმპიური ჩემპიონი ზურაბ ზვიადაური ირაკლი ცირეკიძის ნაკრების მიღმა დარჩენას პოლიტიკურ გადაწყვეტილებად მიიჩნევს. მისი თქმით, გამოცდილ სპორტსმენს ოლიმპიადაზე გამარჯვების დიდი შანსი ჰქონდა და შეჯიბრებისთვის ინტენსიურად ვარჯიშობდა. როდესაც წინას არ გაჟღერდა, რომ ცირეკიძე არის ქართული ეთნების წევრი, შეიძლება ეს იყოს კიდევ ერთი საფუძველი, რომ ის ანუ არ დააყენეს ოლიმპიურ თამაშებზე. ციუდოს ნაკრების მწვრთნელის პიტერ ზაიზენბახერის განცხადებით კი ცირეკიძემ ფსიქოლოგიური მოუმზადებლობის გამო ოლიმპიადაზე უარი თავად განაცხადა. The most difficult გადაწყვეტილების მიღება ყველაზე რთული 100 კილოგრამში იყო. ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი ამერჩია. ამ ტონაში პირველობა ირაკლი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზადარაა და საკუთარი თავის წმენა აქვს დაკარგული. ციუდოში მსოფლიო და ოლიმპიურ ჩემპიონს ამ თემაზე საუბარი არ სურს. შეკითხვაზე მართლაც თავად გადაწყვიტა თუ არა ოლიმპიადაზე უარის თქმა ირაკლი ცირეკიძისგან პასუხი ვერ მივიღეთ. პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობს ქართული ოცნების წევრი 130 მოქმედი და ვეტერანი სპორტსმენი. მათ გუშინ დიპლომატიურ კორპუსს და საერთაშორისო სპორტულ ორგანიზაციებს სპეციალური მიმართვა გაუგზავნეს. მე ცირეკიძეზე არ მაქვს არანაირი ინფორმაცია. ევროპის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ვარ. ევროპის სამბოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ვარ და ჩემთან საქართველოს სამბოს ფედერაციაში რიგითი წევრის ადგილიც არ არის. როდესაც ყრილობა ჩატარდა, ოლეგიაძე დელეგატათაც კი არ მიეწვიეს. აბა ამას რა ქვია? სპორტის სამინისტრო პოლიტიკური ნიშნის შევიწროების ფაქტებს უარყოფს და სპორტსმენების მიმართოს მათ პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებს.